Don Tamar, am gadacemashi saubrobdit chven sasamartlo sistemaze igulisxmeba reformebis mesame talga veto da parlamentis savaraudo uari qol shemtkhoshi urdiuli komitetidan uari ikna natkvamit da paralelurat chven gamudmebit vismend ragats chanatserebs gaurkveveli gzit mopovebuls da gavrtselebuls romelits aseve sasamartlo sistemas ekheba da sazogadoeba chemi azri aseti shesadzua dabneulia ver khudeba vin saidan da ris ის ახტენს ზეწოლას სასამართლოზე ეს ყოფილი ხელისუფლება მოქმედი თუ აი რა ხდება ზოგადად თქვენ შეგიძლიათ გარედან დამკვირვებელი გიწოდეთ ახლა იმიტომ რომ არახარც საპარლამენტო აი ამ საქმეებში ჩართული შეაფასოთ ზოგადად ვითარება რომელიც ჩვენ მივიღეთ გამარჯობათ დიდი მადლობა მოწვევისთვის რა თქმა უნდა გარედან შეფასება შესაძლებელია ყველაზე სამწუხარო რაც არის ამ პროცესში არის ის რომ გაითელა სასამართლოს ავტორიტეტი და რეპუტაცია დღეს ვითარება ისეთია უკვე მე ვფიქრობ რომ თქვენს მაყურებელს არ აინტერესებს რა დადო პროკურატურამ რა გააავრცელა იმიტომ რომ არ არის ლაპარაკი იმაზე საერთოდ რამდენად ავთენტურია ეს წერილები რამდენად დასტურდება საყვარელიძის ხელმოწერის ნამდვილობა ან და იგივე სოციალური ქსელით მოწერილი წერილი იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ სხვა ადამიანის სახელით ბევრმა შეიძლება გახსნას ხო ამ თემაზე 380 რომ უკრაინის კოდია ესეც ნუ არ ვიცი ესეც ძალიან მარტივი საკითხია ამიტომ ჩვენ მთავარი და ყველაზე სამწუხარო ის არის რომ რუსთავი ორის პროცესმა ნამდვილად აჩვენა რომ სასამართლო სისტემა ყველაზე დიდ კრიზისს განიცდის იმიტომ რომ ამ პროცესს მთელი თავისი დაწყების დღიდან ახლავს სასამართლო ავტორიტეტის ნგრევა დავიწყოთ იქიდან რომ ბატონი ურთმელიძის საქმე სადაც რუსთავი ორმა გამოავლინა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით რომ დედამისის მიმართ აღიძრა საქმე ასევე შემდგომ ინსტანციაში უკვე ის რომ თურმე შვილი დედას ქირის ფულს უხდიდა სახელმწიფოს გავლით ასევე დღეს უკვე ორი მოსამართლე რომელიც ამბობს და საუბრობს რომ ზეწოლა ერთი სიტუთეს ჯაჭვი ნამდვილად აჩვენებს იმას რომ სასამართლო სერიოზულად ეჭიდავებიან სასამართლო ვიღაცას მაინც უნდა რომ საკუთარი გავლენის ქვეშ ყავდეს და ამიტომ ჩვენ სრულ ნიჰილიზმს აი ამ პროცესებით სრული ნიჰილიზმი ინერგება საზოგადოებაში სასამართლოს მიმართ და სასამართლოს მიმართ დობა თუ არ არსებობს ქვეყანაში ეს იმას ნიშნავს, რომ დემოკრატიული საფუძვლები ირღვევა და აბსოლუტურად არაგვაქვს სისტემა, რომელიც უნდაობს ბალანსს. თამარ, როგორ ტენდენციებს ხედავ? მე ახლა შეიძლება დავასკვნათ, რომ თქვენ არასაპარლამენტო ოპოზიციის დიდი ნაწილი, თავად ამ ტელეკომპანიის წარმომადგენლები, არასამთავრობო ნაწილი საუბრობს, რომ მთელ ამ პროცესში რუსთავი ორის საქმის პარალელურად შეინიშნება ხელისუფლების, თქვა, ზემოქმედება სასამართლო პროცესზე ან გავლენის ნიშნები. ამ დროს აი ამ ჩანაწერებით აღძრული საქმეებით თითქოს ვიღებთ ნიშნებს რომ ეს თავად ყოფილი ხელისუფლება და ამარხის მესოურები ცდილობენ რაღაც ტიპის გავლენას სასამართლოზე ანუ აი ამ ტენდენციების დაპირისპირებას აქ შეკითხვა სამ თქვენ დიახ იმიტომ რომ ცდილობ ავხსნა არი ამ შემთხვევაში ინფორმაციის ზღვაში გავერკვეთ ჩვენ ხო კარგად ვიცით რომ წინა ხელისუფლებაც კარგზე წოლას და ძლიერზე წოლას ახორციელებდა სასამართლო სისტემაზე და ახლანდელსაც აქვს ამისი ასე ვთქვათ ძლიერი სურვილი ისევე არაფრით არ განსხვავდება წინასგან. საქმე იმაშია რომ ორივეს უნდა რომ სასამართლო თვითონ გამოიყენოს საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე. ეხლა საზოგადოებას რა პრეტენზია აქვს ამ ხელისუფლების მიმართ? იმიტომ რომ ის ადამიანები ვინც ნაციონალური მოძრაობის ნებას აღასრულებდნენ სასამართლოში დღეს უკვე ქართული ოცნების ნებას აღასრულებენ და იგივე მურუსიძე უკვე განზოგადდა ეს გვარი ეს ადამიანი იყო პირველი შემსრულებელი ნაციონალური მოძრაობის რომ სასამართლო სისტემაში გადაწყვეტილებების რაც უმრავლესობას უნდა და დღეს ის გახდა ასევე პირველი ამ ხელისუფლების პირობებში და სულაც არ მიკვირს ახლა ამ შემთხვევაში რომ სასამართლოს ავტორიტეტი არ აწუხებდეს არც ნაციონალურ მოძრაობას და არც ქართულ ოცნებას. აქ მთავარი ის არის ჩვენ ამოვიდეთ ჩვენ სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან და თქვენი მაყურებლის ინტერესებიდან. მთავარი ის არის ჩვენ გავიგოთ ვის აქვს ძალობა ზეგავლენის მოხდენის სასამართლოს. ეს უსმენდი თქვენ სტუმრებს აქ სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით ყველაფერზე შეიძლება ლაპარაკი. უბრალოდ როდესაც არგუმენტები მოყავს ისეთი რომელიც აბსოლუტურად შეიძლება იყოს მაგალითად ის რომ შესაძლოა სასამართლოში ვერ მიიღოს სწორი გადაწყვეტილება სასამართლოს თავმჯდომარის არჩევის თვალსაზრისით იუსტიციის საბჭოში თურმე უკეთესად მიიღებენ ზესტაფონის მოსასამართლოს რომელი ადამიანი უკეთესად უხემძღვანელებს ნუ ხო არასერიოზულია უნდა გავიხსენოთ ის რომ როგორ აირჩიეს იუსტიციის საბჭო
როგორ არის იუსტიციის საბჭო დაკომპლექტებული და ასე შემდეგ და მე ვიმსჯელოთ ამაზე. რატომ არ შეიძლება მოსამართლეს, რომელიც მართმსაჯულებას ახორციელებს, რომელიც ერთი ადამიანის ბეწად ბევრის წყვეტს კონკრეტულ საქმეში და ადამიანის უფლებაზე და ადამიანის უფლების დაცვაზე აგებული მთელი სახელმწიფო, იმას თუ ვანდობთ ადამიანის ბეწს და კონკრეტული საქმის გადაწყვეტას, იმას როგორ შეიძლება არ ვანდოთ სასამართლოს მენეჯერის არჩევა? ნუ თუ ასეთი რთულია და ამდენი ინტელექტი მოსამართლეებს არ აქვს, რომ თვითონ აირჩიონ სასამართლოს თავმჯდომარე და თვითონ მიიღონ მსგავსი ტიპის გადაწყვეტლებები. არა, მარტივად არის საკითხი. ამ ხელისუფლებას, ისევე როგორც წინეს, აქვს განუზომლად დიდი სურვილი ცენტრალიზებული მართვის და მისი კონტროლის ქვეშ ყავდეს ყველა სტრუქტურა და სისტემა. თქვენ ატყობთ, რომ ეს ისე დაუოკებელ ვნებაში აქვს გადასული, ანუ შევხედოთ საზოგადოებრივ ტენდენციებს ხედავთ? ანუ ჩვენ ისე ლაპარაკობთ ამ ტენდენციებზე, ჩვენ ხო არ მხოლოდ ერთი იზოლირებულად ერთ საკითხს არ ვიხილავართ, არა, შევხედოთ ტენდენციებს სხვადასხვა მიმართულებით, რა ხდება. ხო, როდესაც ეს ხელისუფლება პირდებოდა დეცენტრალიზაციას და სინამდვილეში მაინც ცენტრალური მართვაა და თვითმმართველობა ისეთივე სუსტია, როგორიც იყო. სინამდვილეში, როდესაც ძალით განხორციელდა საზოგადოებრივი მაუწყებლის რეფორმა, კანონის რეფორმა, დღეს ამ რეფორმის უკან დატრიალება უნდა და ისე უნდათ, რომ ბორდი იყოს 15-კაციანი, უნდათ, რომ გენერალური დირექტორი არ იყოს სამეურვეო საბჭოს წინაშე ანგარიშვალდებული. როგორ არის გენერალური დირექტორი, ნახეთ ხო, ფსევდოგამჭვირვალობის ფარგლებში მაინც რაც უნდათ ის გადაწყვეტილება მიაღებინეს. და ეს პროცესები ხო მეტყველებს, რომ ეს არის ზუსტად პროცესი, სადაც დღევანდელი ხელისუფლება გათამამებული აბსოლუტური უმრავლესობის ქონით პარლამენტში გადადის აგრესიულ პოლიტიკაზე, სადაც საკუთარი ინტერესების გატარებას არ წერდება. კითხოთ თამარ საზოგადოებრივ მაუწყებელში მიმდინარე პროცესებზე, თქვენც დაიწყეთ საუბარი, თქვენი აზრით ეს ყველაზე ცუდი გზა შეარჩია ახალმა მენეჯმენტმა პრობლემებისგან თავის დახევას? ეს რა გზაა ზოგადად? მისი შემოთავაზება, რომ შეაჩეროს საზოგადოებრივი პოლიტიკური გადაცემები 2018 წლამდე, ეს პირდაპირ ნიშნავს მაუწყებლობის შესახებ კანონის მოთხოვნების დარღვევას საზოგადოებრივი მაუწყებლის ნაწილში, სადაც წერია, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ვალდებულია, რომ ჰქონდეს საზოგადოებრივი პოლიტიკური გადაცემები. ეს იცით რას? ახლა როდესაც დიდი ხმაური ატყდა გენერალმა დირექტორმა, თქვა, რომ ამ კონცეფციას წარუდგეს საბჭო და საბჭომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. ეხლა საბჭო რომ მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, თუ დაუდასტურებს ამ კონცეფციას, მაშინ საბჭო გახდება დამრღვევი კანონის. ეს ნიშნავს, რომ როდესაც 5 მაისს სამეურვეო საბჭო წარუდგენს საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმიანობის ანგარიშს საქართველოს პარლამენტს, ის ითქვის, რომ მის მიერ დამტკიცებული პროგრამული პრიორიტეტები ვერ შესრულდა და ეს უკვე არის საზოგადოებრივი მაუწყებლის საბჭოს დაშლის უფლებამოსილება. იქნებ ეს უნდა დღეს საზოგადოებრივ მაუწყებელს, იქნებ ეს უნდა უმრავლესობას, იმიტომ რომ თუ თქვენ გაეცანით იმ იდეებს, რომლებსაც ისინი ამუშავებენ და ჯერ მას ოფიციალური სახე არ აქვს, საკანონმდებლო ცვლილებების სახე მას არ მიუღია, მაშინ თქვენ მიხვდებით, რომ მათ უნდათ რღვევა რეალურად იმ ყველაფრის, რასაც მიაღწია საზოგადოებრივმა მაუწყებელმა, უნდათ რღვევა იმისი, რომ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა ადამიანების პრობლემებზე ილაპარაკოს, დღეს აქციას რო ატარებენ იმ მუშების პრობლემებზე ილაპარაკოს და ეს უნდათ რომ არ ჩანდეს ეთერში. ეს შედეგია, იმიტომ რომ ხო უნდა გამოიყურებოდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი სოლიდურად და აჩვენებდეს ხელისუფლება რა კარგია. ანუ უნდათ ისეთივე იყოს, როგორიც იყო 2013 წლის რეფორმამდე. ეს არის მთავარი მიზანი. მაგრამ მე მინდა სამეურვეო საბჭოს არსებული წევრები გავაფრთხილო, რომ თუ ისინი ამას დაამტკიცებენ, ისინი კანონს დაარღვევენ. შესაბამისად, ისინი ვერ შეასრულებენ პრიორიტეტებს. სამეურვეო საბჭოს ხელმძღვანელი იქნება ჩვენი 4-საათიანი გადაცემის სტუმარი. ძალიან კარგი, მე ამ შეკითხვებს უპასუხო. სხვა ბევრი საინტერესო სტუმარი გვეყოლება. ახლა უყურეთ ბიზნეს კონტრაქტს და დაელოდეთ დღის ამბებს 4-ზე, ჩვენ ერთ საათში დაახლოებით პირდაპირ ეთერში ვიქნებით.